საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები დღეს რაგბი ევროპის ჩემპიონატის ფინალში პორტუგალია შეხვდება ესპანეთის ქალაქ ბადახოსში. ლევან მაისაშვილის გუნდი ტიტულის მე-15-ეთ მოგება შეეცდება. საქართველოსა და პორტუგალიის მატჩი თბილისის დროით 23 საათზე დაიწყება. მატჩის პირდაპირ რეპორტაჟს ტრადიციულად ტელეკომპანია იმედი შემოგთავაზებთ. დეტალები სოფო ერქვანია გვერდება პირდაპირ ეთერში. Ბაკო, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ნაკრებს რაგბი ევროპის ჩემპიონატი 14-ჯერ აქვს მოგებული, ისინი ამ ტურნირის ფინალის გზით მოგებას ისტორიაში პირველად ეცდებიან. ამის მიზეზი კი რაგბი ევროპის ჩემპიონატის შეცვლილი ფორმატია. ლევან მაისაშვილის გუნდის მეტოქე დღეს პორტუგალიის ნაკრები იქნება, რომელთანაც ბოლო 17 მატჩი არ დაუმარცხებულ ვარ. სულ კი 24 შეხვედრიდან 17 გამარჯვებით, 3 ფრედკი და 4 მარცხით დავასრულეთ. გუშინ ესპანეთ ის ქალაქ ბადახოსში, სადაც ფინალი გაიმართება, ჩატარდა კაპიტნის ვარჯიში, რის შემდეგაც დასახელდა შემადგენლობა. ლევან მაისაშვილმა წინა შეხვედრისგან განსხვავებით 4 ცვლილება განახორციელა, მათ შორის 3 შერკინებაში და 1 ხაში. გუნდს ტრავმის შემდეგ დაუბრუნდა ბექა გორგაძე, ხოლო გიორგი კვესელაძის ნაცვლად დღეს დემეთ თაფლაძე ითამაშებს. პორტუგალია არის მოწინააღმდეგე, რომელიც ძალიან კარგად ვიცით თუ რას თამაშობს. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული მოწინააღმდეგეა ჩვენთვის რაგბი ევროპის ჩემპიონატზე. მოსამზადებელ კვირაში მაქსიმალურად გავიაზრეთ მათი ძლიერი და სუსტი მხარეები და ძალიან დიდი იმედი მაქვს ამას ყველაფერს ფინალისთვის თამაშზე გადავიდნენ ყველაფერს მოედანზე. მომზადება რაც შეიძლებოდა ჩვენი მოცემულობიდან, მე მგონი მაქსიმალურად ვართ მომზადებულები. გულდასაწყვეტია, რომ ეს ფინალი ვებერჯერ ვილაპარაკეთ ამაზე, ბადახოსში და ესპანეთშია და არა საქართველოში, თუმცა კარგად უნდა ვაჩვენოთ ყველას, რომ ეს ჩვენთვის არაფერს არ შეცვლის. საქართველოს ნაკრებმა 1000-ზე პირველი შეხვედრა 2000 წელს სწორედ პორტუგალიის წინააღმდეგ ჩაატარა. მას შემდეგ კი 17 მატჩიდან 99 გამარჯვება აქვს. დღეს გამარჯვების შემთხვევაში ბორჯღალოსნები ისტორიაში მეასე საიუბილეო შეხვედრას მოიგებენ და ასევე მოიგებენ რაგბი ევროპის ჩემპიონატის თასს მე-15-ეთ. სწორედ ეს განწყობაა რაგბის კავშირშიც, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ტიტული აუცილებლად საქართველოში უნდა დაბრუნდეს. გარკვეული დატვირთვა აქვს ამ ყველაფერს. პირველად ტარდება ისტორიაში ფინალის სახით, ნახევარფინალში გავემარჯვეთ. შესაბამისად ჩვენ მოვიპოვეთ უფლება, რომ ფინალში ვითამაშოთ და ვეთამაშოთ პორტუგალიის ნაკრებს, რომელიც ძალიან საინტერესო ნაკრებია და ბოლო წლებში საკმაოდ კარგ თამაშს თამაშობენ. თუმცა ჩვენი მოთამაშეები, როგორც ყოველთვის, მოედანზე გამოვიდნენ გამარჯვებისთვის, ჩვენ ამ გამარჯვებას მოვიპოვეთ და ეს იქნება საიუბილეო 100-ე გამარჯვება. აღსანიშნავია ისიც, რომ საქართველოს ნაკრებს ედიზედ 28 მატჩიანი წაუგებელი სერია აქვს. დღეს გამარჯვების შემთხვევაში კი ისინი რეკორდს დაამყარებენ თავის ისტორიაში, რომელიც 2012-2017 წლებში ჰქონდათ ბოლოს. საქართველოსა და პორტუგალიის მატჩი კი 23 საათზე დაიწყება და ტრადიციულად პირდაპირ რეპორტაჟს ტელეკომპანია იმედი შემოგთავაზებთ.